საინტერესო იყო, ვინაიდან როგორც მოხსენთ, ესტონეთში შეღავძალების შედებით პატარა ზომის არის, თქვათ, სხვა მიმართულებით არიან უფრო განვითარებული, თქვათ, ჩვენ უფრო სხვა მიმართულებით განვითარებული ჩვენი შეიარაღება და ჩვენი სისტემები და ზუსტად აი ამ განსხვავების ფაქტორი ურთიერთთანამშრომლობაში, ურთიერთ ხარდაჭერაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მათ აინტერესებთ აღნიშნული ჩვენი ტექნიკა, აღნიშნული ოპერირება ამ საბრძოლო სისტემებით, ჩვენთვისაც გამოსადეგი იქნება მათი გამოცდილება ტანკსაწინააღმდეგო ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებში, ასე რომ ძალიან კარგი გეგმები დაისახა მომავლისათვის. მე დღეს ძველი, მაგრამ ბრძოლაში გამოცდილი იარაღი ვნახე. ასევე მაჩვენეს ესტონური წარმოების სიმულაციური სისტემები, რაც მიანიშნებს იმას, რომ ჩვენ შორის თანამშრომლობა მხოლოდ სამხედრო სფეროთი არ შემოიფარგლება. საქართველოს მიერ მსგავსი ესტონური სისტემების შეძენა ნიშნავს, რომ ბიზნესი და სამხედროები აქტიურად თანამშრომლობენ. საქართველოს და ესტონეთის შეიარაღებული ძალები ყველა სფეროში ინტენსიურად ურთიერთქმედებს და იმეც ვიტოვებ, რომ მალე საქართველოში გასამართსაველე სწავლებებში მონაწილეობის მისაღებად ესტონელ სამხედროებსაც გამოუშვებთ.